მოგესალმებით კომპანია Carimpex-დან. ჩვენ გეხმარებით თქვენ რომ მარტივად და სწრაფად გაყიდოთ ავტომობილი. ვამზადებთ გასაყიდად, ვუღებთ ფოტო და ვიდეო მასალას და შემდეგ ვტვირთავთ ყველა სოციალურ ქსელსა და პლატფორმაზე, რათა დავაჩქაროთ ეს პროცესი. დღეს წარმოგიდგენთ Fiat 500 Electros, ერთ-ერთ საუკეთესო ავტომობილს ქალაქის პირობებში დღეის მდგომარეობით. გათვალისწინებით ბენზინის ფასებისა და გადატვირთული მოძრაობის. კონკრეტული ავტომობილი გახლავთ იდეალურ მდგომარეობაში, ძალიან მაგარი ფერია, საიუბილეო ფერს ეძახიან, არის იშვიათი კომპლექტაცია, პანორამა ლუქით, რომელიც იხდება და ესე ზემოთ გადმოდის. და არის იდეალურ მდგომარეობაში ნამდვილად, როგორც ტექნიკურად, ასევე ვიზუალურად. მეპატრონეს სურს ამ ავტომობილის გაყიდვა და დაგვიკავშირდა ჩვენ, რომ დავეხმაროთ ამ ყოველივეში. ავტომობილის რეინჯი, ელექტროძრავის რეინჯი გახლავთ 100-დან 150 კილომეტრამდე დაახლოებით, რაც დამოკიდებულია მართვის სტილსა და ამინდზე, ზამთარსა და ზაფხულში იცვლება მისი რეინჯი მოგეხსენებათ. ძალიან მოსახერხებელია ქალაქში, იქიდან გამომდინარე, რომ არ გიწევთ პარკინგზე თანხის გადახდა ზედმეტის, არც ზონალურზე გიწევთ პარკირების ჩართვა და ასე შემდეგ. არის ძალიან კომპაქტური და მოსახერხებელი. ჩავიხედოთ შიგნით. აი ესეთი ლამაზი ფერის სალონი აქვს, წითელი გაფორმებებით. აქვს Android მონიტორი, Apple CarPlay და Android Auto გადადის თავისუფლად ამ მონიტორზე. აქვს სავარძლების გათბობა, სანისლე ფარები და ძალიან საინტერესო ავტომატური გადაცემათა კოლოფი, რომელიც არის ღილაკებზე. ამ მომენტში ავტომობილი არის 59%-ზე და რეინჯს წერს 106 კილომეტრს. როგორც მოხმარებელი გვეუბნება, დაახლოებით 100%-ამდე დატენვისას 170-160 კილომეტრს აწერს სრულ რეინჯს. იდეალურ მდგომარეობაშია, როგორც შიგნიდან, ასევე გარედან. ქალბატონის მანქანაა ეს კონკრეტული. შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, ჩვენ დაგაკავშირებთ უშუალო მეპატრონეს, ნახეთ თქვენი თვალით თუ გაქვთ სურვილი შეიძინოთ ესეთი უსაყვარლესი ელექტრო ავტომობილი, რაც სრულიად საკმარისია თბილისის პირობებში. მანქანის ფასი გახლავთ 5500 ამერიკული დოლარი. დაგვიკავშირდით, გისურვებთ წარმატებებს.